მოგესალმებით მეგობრებო, CS:GO skin-ზე ვართ, დეპოზიტზე 999 დოლარი გვაქვს და ლაიქთ ეს ვიდეო არ გამოიწერეთ, პრომოკოდი საიტზე არის ZERONO. აი აქ უნდა ჩაწეროთ ZERONO და როდესაც შენ პრომოკოდს გამოიყენებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერთვება 10% და 50 ცენტს გაჩუქებთ, ვინც პირველად იქნებით საიტზე. გათამაშდა კიდევ ერთი სკინი, ძლივს, ეს 100 დოლარიანი, 100 დოლარზე აღარ დავდებ, შემდეგები იქნება 3 5. ესე ჯობია, მე ვფიქრობ. არა, კი არის ეს 100 დოლარიანი დონაცია, მაგრამ აი უფრო რაღაცა ცოტა თითქოს რთულად თამაშდება. ხო და ესე ჯობია. მოკლედ, შემდეგი სკინი დაემატება მალე და დავამატებ 3 დოლარიანს, ერთი 400 დოლარიანს რამეს ვიპოვი. ხო, მოკლედ. წარმატებას გისურვებთ, ვინც იღებთ გათამაშებაში მონაწილეობას, 5 დოლარს თუ დადეპოზიტებთ, ეხა აი ამ ერთში მიიღებთ მონაწილეობას ჯერჯერობით. სამს თუ დაადეპოზიტებთ მარტო აი ამ ერთში. სანამ ეხა кейსების გახსნაზე გადავალთ, გეტყვით ორი სიტყვით პირად სადაც შეგიძლიათ თქვენი სკინები შემოიტანოთ, ნებისმიერი სხვა სკინებში გადაცვალოთ, ან გაყიდოთ და გააქეშოთ და ასევე შეიძინოთ სკინები, სადაც ტრეიდზე არის 35%-იანი დანამატი პრომოკოდ ზერონოზე. კარგი, ეხა რაც შეეხება кейსებს. მოდი გავხსნათ ეს FBI-ს ყუთი, ესე, ესე და ესე. პროფიტი გვაქვს. ძალიან მარტივად. ერთი ეს გავხსნათ, მოდი. აუ ეს და ერთი ხალ 3% ეგ ბიჭო თან და რას ვერ ვაგდებ ამას თო? ეს რა არის? 100 დოლარი. აბა ერთი ორი ცალი ეს გავხსნათ. აქ დაბალი პროცენტი აქვს ამას. 40 დოლარით გავხსენით და დავაგდეთ 26. კარგი, შევეშვეთ ამეებს და მოდი მივხედოთ ჩვენ кейსებს, რასაც ვხსნით ხოლმე, ელეგანტი გავხსნათ სამი. 15 დოლარის დავაგდეთ მხოლოდ და მხოლოდ force bit-ი გავხსნათ ორი. ესეც გავხსნათ ორი. ეს რა არის? ეფიანია. კაი, ლუნარი ორი. მეთქი აქეთ გადავა. ეს ბლასპორტი რა ღირს ეს MP7? Divine ორი. ეს მე მგონი უფრო ძვირი ღირს ვიდრე ეს. მაგრამ ეს მინიმალური არ დაგვიგდა და 100 დოლარი პროფიტი. აბა ერთი ეს და არა ორი. არაფერი. კაი, მედიევალი. სწორედ ვთქვი ალბათ. ფაქტორინიო რა. Field tested. კაი, ლაქშერი არ გვინდა, მოდი. მე ვფიქრობ, რომ დიდი ხანია ამას არაფერი არ დაუგდია, რაღაცა უნდა იკისროს. აუ, ყველაზე ცუდი ხარისხის დააკლოთ, შეხედე რა ჭირს, აქედან მოვხეტო რე ბიჭი. კარგი, დანა კი არ და ხელთათმანი დავაგდოთ, აბა. 68 დოლარი. 67 მაინც ყოფილიყო. 38 დოლარი დაგვრჩა. 38 დოლარად მოდი გავხსნათ ლუნარი ერთი და გვეყოფა. ეხლა მე კიდე ესეთ რაღაცას ვიზავ რა. რამდენი დავაგდე 700, არა, მე უფრო ცუდს ველოდი სხვათა შორის, არ დაგვიგდია ცოტა, მთლად. ცოტაც არ დაგვიგდია უფრო სწორედ. ეს რა არის, თო კიდე გვაქვს? ტაკ, ჩვენ გვაქვს 767 დოლარი. გავყიდოთ. ძალიან მარტივად. შევდივართ ბეთლში და რას ვაკეთებთ? რა თქმა უნდა. Free weight-ი. დავამატოთ кейსები. მოდი ახლა ჩვენ საიდან? მოდი ეს ბისთი იყოს ერთი. ეს იყოს. ეს იყოს. როიალი იყოს. ეს, კაროჩე, აღარ გვიგდებს ჩვენ და მოდი რამე სხვა დავამატოთ რა. აი, ეს არ არის ცუდი ქეისი. და რამდენ შეგვიძლია კიდე? 100 დოლარიანი შეგვიძლია რამე, კაი, მოიცა და ერთ წამი მაშინ თუ 100 დოლარიანი შეგვიძლია, ესეც დავამატოთ, ეს დავამატოთ და ეს. კაკრას. ეხლა ნახეთ რა ვშვებით. 2 2-ზე. მოგებაზე ვითამაშოთ 1 2 3 4 5 7 კეისი გვაქვს, დავაი. მოვიგებთ? მოვიგებთ. არა, მაგის დიდად ვატი. კაი, აგერ ეს რენდომად ჩავსვა და წავიდა. მოგება გვინდა. რა დავაგდო ბიჭო? 60 დოლარს ვაგებთ. დანა, კაია. კაია ეს ხელთმანი, კაი ხარისხი რო იყოს ვაფშე კარგი იქნება. აუ ეს golden coil რა არის? 200 დოლარს ვიგებთ და ბოლო კეისში რა ვქე, აუ წავაგეთ. 400 დოლარიანი დააგდო. ბოლოს დავუგდო მოკლედ. სულ ბოლოს 12500 პოინტით, მოდი ეს ვიყიდოთ. ეს გავხსნათ აქ, შევიდეთ upgrade-ში, ყველაფერი ჩავსვათ, თავისი ფულიც მივამატოთ, 5x-ზე გავუშვათ მარცხნივ. და ვერ დავაგდეთ. ეს რა ლამაზი ხელთმანი იყო, ვერ დავინახე რა იყო. კაი, მოკლედ არა უშავს, დალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ ხალხო. პრომოკოდი საიტზე არის ZERONO, აი აქ ჩაწერთ ZERONO-ს და როდესაც ჩემ პრომოკოდით დაადეპოზიტებთ, ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერიცხება 10%, 50 ცენტს ისე გაჩუქებთ. ასევე გვაქვს გათამაშება, სადაც 10 დოლარიანი გათამაშდა უკვე და 5 დოლარს რო დაადეპოზიტებთ, აი ამ ორ სკინში მიიღებთ მონაწილეობას. ამას ცეცხლი უკიდია, ამას ჯერჯერობით არ უკიდია. შემდეგ ვიდეოსთვის უკვე ერთი სკინი კიდე მექნება დამატებული და გისურვებთ წარმატებებს. შემდეგ ვიდეოში კი არა, შეიძლება ცოტა ხანში უკვე დავამატო ეხლა და იყოს დღეს უკვე დამატებული. დავამატებ 3 დოლარზე კიდევ ერთ სკინს, რომელიც იქნება 400-300 დოლარის ფარგლებში. წარმატებებს გისურვებთ და მომავალ ვიდეომდე. პაკა.